შემდეგი თემა არის ახალი მთავრობა და ქვეყანას ყავს ახალი პრემიერ-მინისტრი და მინისტრები. მაინტერესებს თქვენი შეფასება, როგორ შეაფასებდით ახალ გუნდს? პრემიერ-მინისტრის არჩევაში რა თქმა უნდა მე მქონდა როლი დაცვლილი და მიმაჩნია რომ ის კომპეტენტურია რომ გაუძღვეს დღევანდელ მთავრობას. შეფასებების როგორც ფინანსთა მინისტრის რანგში მან ძალიან ბევრი კარგი პროექტი შემოიტანდა ინოვაციური ბევრი წინადადებები ჰქონდა მას, რაც ინერგება კიდეც და მის აღსრულების პროცესი მიდის მთავრობაში. სხვადასხვა უფრო გვიან ალბათ უნდა შევაფასოთ, რამდენად სწორი შერჩეული იქნა და დაკომპლექტებული ხელისუფლება, მთავრობა, რაც შეეხება ძირითადად თქვათ და განსხვავებულს წინა ხელისუფლებისგან, რაც მან უკვე მოკლე პროცესში დაიწყო დანიშვნიდან და აგრძელებს არჩევიდან, რომ მაქსიმალურად უნდა კონდეს ახალ ხელისუფლებას ურთიერთობა პარლამენტთან. ჩვენ ვართ საპარლამენტო რესპუბლიკა და არ უნდა დაგვავიწყდეს. აი მარგველაშვილსაც შეახსენეთ ეს, სულ რო სააგაშვილს უნდა რომ შეედაროს ხელისუფლების სიჭარბით. ჩვენ ვართ საპარლამენტო რესპუბლიკა, ჩვენ გვაქვს ესეთი კონსტიტუცია, პარლამენტია ძირითადი ტრიბუნა უნდა იყოს პარლამენტის წინაშე უნდა იყოს ანგარიშვალდებული თუ გნებათ პრემიერ-მინისტრის და მთელი მთავრობას და არის კიდეც ხშირი ურთიერთობა უნდა იყოს, პარლამენტი უნდა იყოს ჩართული პროცესში, რამე თუ გუნდის დიდი ნაწილი სწორედ პარლამენტს წარმოადგენს, გარდა იმისა, რომ საპარლამენტო რესპუბლიკა ვართ და ეს პროცესი აუცილებლად ახალმა გუნდმა როგორც დაიწყო, ესე უნდა გააგრძელოს და იმედი მაქვს ამას მოახერხებენ და გუნდურობა, მთავრობაც და გუნდურობაც რამდენიმე თქვათ ეკონომიკურ თემებზე თუ გქონდა საუბარი, მამუკა ბახტაძესთან ის მოწოდებულია ყველა სამინისტროში ჩაერიოს, ყველა სამინისტროს პრობლემები გაიგოს, დაეხმაროს, გაიაროს კონსულტაციები, რაც არ ხდებოდა სამწუხაროდ კვირიკაშვილის ხელისუფლების დროს და ინერტულობა იყო ძალიან დიდი, გადაწყვეტილებები მიიღებოდა ძალიან ძიმედ და ძალიან ხშირად პრემიერის საქმის კურსში არ იყო თვითონ სამინისტროში რა ხდებოდა და ამის მაგალითების ვერი მაქვს. ცნობთ ახალ მინისტრებს, საინტერესო ან მათ შერჩევაში თუ მიიღეთ მონაწილეობა? ახალი მინისტრები ჩვენ ხო სამი ახალი მინისტრი ყავს პრინციპულად. მე შევხვდი კობალიას მისი სურვილით და გავიცანი ორ მინისტრს არ ვიცნობ მაჭავარიანს და ბატიაშვილს მე მგონი რომ მომავალში მოახერხებ და გავიცნობ მათაც ესეც ნორმალური შემთხვევაა პრემიერი აკეთებს თავის საქმეს და არ იფიქროს არც საზოგადოება და არც თქვენ ჟურნალისტებს არ კონდეს ის განცდა რომ ყველა საქმეს მე ვაკეთებ და ყველა გადაწყვეტილებებს მე ვღებულობ ღმერთმა დაიმფაროს ესეთი მართლობისგან ასეთი კაცი ჩვენ ვყავდა გახსოვთ ალბათ კარგად უახლოეს წარსულში რომ სახიობასაც ირჩევდა, არქიტექტურასაც ის ირჩევდა, რეჟისურასაც ახერხებდა, მუსიკასაც წერდა, ყველაფერს აკეთებდა ეს კაცი. ღმერთმა დაგვიფაროს ესეთისგან. კომპეტიცია ყოფნის მამუკა ბახტაძეს, მთავრობა მისი შერჩეულია, გარკვეული კონსულტაციები. ქონდა ჩემთან და ეს ნორმალურია და არა ის რომ მე ვირჩევდი და მე ვნიშნავდი. მას მისი კომპეტენციის ფარგლებში და კანონმდებლობით მინიჭებული უფლებების ფარგლებში ქონდა ამის საშუალება და გააკეთა კიდეც. და შევახსენებ ჩვენს საზოგადოებას რომ ბახტაძე იქნება პრემიერ-მინისტრი და მე ვიქნები პარტიის თავმჯდომარე. აი როგორც არის ნათქვამი სწორედ ესე განვითარდება და პარტიაში უამრავი პრობლემაა. რეალურად არა მარტო რეგიონები პარტია არსებობდა არჩევნებიდან არჩევნებამდე. პარტიის იდეოლოგიაც თქვათ საზოგადოებისთვის გარკვეულწილად ან ძალიან მწირად თუ იციან. პარტიაში უნდა მოხდეს უფრო მეტი ახალგაზრდების ჩართულობა, უფრო მეტად ახალი კადრების მოძიება და ესე შემდგომ რეგიონებში განსაკუთრებით რომ ეს პროცესი თუ გვინდა ჩვენ რომ დავიჭიროთ და ჭეშმარიტად დემოკრატიულ სახელმწიფოს ჩამოყალიბდეთ პოლიტიკური სტაბილიზმენტი უნდა განვითარდეს და მათთვის უნდა განვითარდეს დღევანდელი მთავარი პარტიაც არ არის აუცილებელი რომ ხვალ იგივე მთავარი პარტია იყოს ქართული ოცნება მაგრამ დღეს ესეა ისევე როგორც მე კრიტიკულად მოიხსენი ოპოზიცია იგივე კრიტიკა შემილია გადავიტანო ქართულ ოცნებაზეც რომ მასაც როგორც პარტიას ძალიან ბევრი აქვს გასაკეთებელი იმისთვის რომ ის დაემსგავსოს ჭეშმარიტად ევროპულ პოლიტიკურ პარტიას ამ ხრი მე ბევრი საქმე მაქვს და ჩემსას მოვერები იმედი მაქვს ყვეთა ჩვენ მთავრობასთან და ხელისუფლების სხვა ნაწილთან ალბათ გვექნება ისე პარტიის მოედანზე და პარტიის საფუძველზე სადაც შეიძლება ეკონომიკური თქვათ საბჭო შეიქმნას პარლამენტიდანაც და მთავრობიდანაც იქნებიან თქვათ ამ საბჭოში შესაძლებელი პროფესიონალები შეიძლება საგარეოს შევქმნათ საბჭო რომელზეც უკვე ქონდა საუბარი შეიძლება შევქმნათ სოციალურ-კულტურული და აი მოედანზე პარტიის მოედანზე ამ საბჭოების ფონზე მე მოახერხებ ამავდროულად მთავრობასთან და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებთან ურთიერთობას მაგრამ მოახერხებ არა ის რომ დამახინჯებით მე სხვის საქმე ვაკეთო ყველა თავისას გააკეთეს და ჩვენ უნდა მოახერხოთ გუნდი გავამთლიანოთ გავაძლიეროთ
და ეფექტური უნდა გავხადოთ უფრო მართლობა. რაც ეს პრემიერ-მინისტრის ინიციატივებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, რამდენიმე შეკითხვა მინდა დაგისვათ მამუკა ბახტაძესთან დაკავშირებით, დავიწყოთ ინიციატივებით, საკმაოდ საინტერესო ინიციატივები ქონდა მას შეგვიძლია ფინანსთა მინისტრობის პერიოდში, მაგალითად იგივე საგადასახადო შეღავათები მცირე მეწარმეებისთვის, ჭარბვალიანობა, რომელზეც ძალიან ბევრს საუბრობენ და მის დასაძლევად საბანკო რეგულაციების გამკაცრება, როგორ უყურებთ, საინტერესო არის ამ ინიციატივებს და კონკრეტული შედეგების რა მოლოდინი შეიძლება ქონდეს საზოგადოებას აი ამ მიმართულებით. ჭარბვალიანობა ახსენეთ და მაგას გადავყვები ალბათ მანამდე მე მოგახსენებთ რომ მართლაც გონდა ინიციატივები დღევანდელ პრემიერს ფინანსთა მინისტრს, როდესაც ის ფინანსთა მინისტრი იყო, ეფექტური საგადასახადო პოლიტიკა უფრო ეფექტური გქონდა ჩვენ საგადასახადო პოლიტიკა უფრო ეფექტური გახდა და მისგან მოდიოდა ეს ინიციატივები ეს სტარტაპებსაც შეგახსენებთ და ეს ძალიან კარგია და რა თქმა უნდა შედეგად მივიღებთ იმას რომ ეკონომიკის დისტემპები უნდა დააჩქარდეს. ჩვენ უნდა მოვახერხოთ რომ როგორმე უახლოეს წლებში სიტუაცია გარდავტეხოთ რომ ეკონომიკა როგორმე აღმოუახლოვოთ იმ დემოკრატიულ ღირებულებებს და ნაკლებად მოწყვლადი გავხადოთ ქვეყნის სტაბილურობა. აი ამ ასეთ შედეგებს უნდა ველოდოთ, მაგრამ რაღაც ჭარბვალიანობა ახსენეთ, მე ვერ გააული ამას გვერდს და შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს რომ ერთ-ერთი ძირითადი მძიმე შეკითხვა რაც მქონდა კვირიკაშვილთან მე პირადად ამ შეხვედრის დროს შეიძლება ძირითადიც დავარქვათ მას სწორედ ჭარბვალიანობას ეხებოდა ეს არ იყო შეცდომა მე მას ჩაუთვალე ეს გადაცდომად და თვითონაც იცავდა ამ პოზიციას რომ უფრო ადრე უნდა შემოღებულიყო რეგულაციები ბანკებთან დაკავშირებით ჩვენ UNICEF-ის კვლევის შედეგები ვნახეთ რაც ჩემთვის იყო პირდაპირ ვიტყვი ტრაგიკული ახლა აღარ მინდა დავამძებნო ჩემი მდგომარეობა და ტელემაყურებელსაც მოუყვე, რამდენად ძალიან მძიმედ ვიყავი რამდენიმე დღე, როდესაც ვნახე, რომ საზოგადოების გარკვეულ ნაწილს პოლიტიკაში ქართული ოცნების შემდგომ სიღარიბის ზღვარი გაუარესდა და უარესი შედეგი მივიღეთ. და მაგაში ლომის წილი ჰქონდა სწორედ ჭარბვალიანობას, რომ ხალხი იღებდა სეცხს და არ იცოდა ის როგორ მომსახურებოდა მას და ეს იყო ის, რასაც 2 წელიწად ნახევარში, 2 წელიწად ნახევრის განმავლობაში, რაც პრემიერ-მინისტრი გახდა კვირიკაშვილი თუ არ გავიდოდა რომ მისთვის არ შემეხსენებინა. ეს იყო ძირითადი საკითხი, რაშიც შეიძლება ვთქვათ, რომ მე პრემიერ-მინისტრს ხშირად ვახსენებდი, რომ ბანკებმა გადაჭამეს, ორმა ბანკმა გადაჭამა მთელი ქვეყანა, ხალხი ბანკის ვალებიდან ვეღარ ამოდის. ეს არის არანორმალური ამ ფონზე, რომ ჩვენი ორი ბანკი, საქართველოს ბანკი და TBC ბანკი სოფლიოში პირველ ადგილზე არიან რენტაბილობის მხრივ. სამაყო შეიძლება იყოს ეს, მაგრამ ამავდროულად მეორე მხრიდან, როდესაც ხედავთ რომ ჭარბვალიანობის მხრივ საქართველოს ისე პირველ ადგილზე თუ ბოლო ადგილზე როგორც გინდათ შეაფასებთ რომ საქართველოს მოსახლეობა თავისი შემოსავლის მესამედზე მეც ბანკის პროცენტის მომსახურებაში იხდის და ეს არის უკვე სირცხვილი და ეს ორი კომპონენტი ერთად არის შეუთავსებადი რომ კარგია პირველი თითქოს საამაყო ჩვენ რენტაბელური ბანკები გვაქვს და კარგი მოგება აქვთ და რა თქმა უნდა ბანკებს უნდა გაუფრთხილდეთ არ გაჩნდეს იმის განცდა საზოგადოებაში რომ ბანკების წინააღმდეგი ვარ პირიქით სააუცილებელი სტრუქტურებია და ჩვენ მას მაქსიმალურ დახმარება უნდა აღმოუჩინოთ და მე ამის მზაბაც გამაჩნია მაგრამ რეგულაციები და კოორდინაცია ეს მთავრობის მოვალეობა ამავდროულად ის უნდა მომხდარიყო დროულად სწორედ ამ პროცესმა გამოიწვია ეს და ამავდროულად მე გავიგე რომ რაღაცებს მალავდნენ და ფარავდნენ მიუხედავად ყოველთვიური ჩემი შეხსენებისა რომ ეს ესია და მიხედვა უნდა ადგილიდან ვერ დავძალი და მალავდნენ კვლევას თურმე სავალუტო ფონდი მსგავს ეუბნებოდა მეორე მხრიდან რაც მეც დამიმალეს და საზოგადოებასაც ეს იყო ჩემთვის აი როგორ გითხრათ ის რომ იმის შემდგომ მე განვაცხადე რომ თქვენთან ურთიერთობა შეუძლებელი გახდება როგორი ფორმატს გინდათ აირჩიეთ მაგრამ მართვის ბატონო ვინ დაგიმალათ ეს კვლევა კვირიკაშვილმა კუნსუშვილი ამბობს კვირიკაშვილთან შეთანხმებით ეს კვლევა არ გამოაქვეყნა რაღაც მიზეზის ამბობს რომელიც აბსოლუტურად მიუღებელი და გაუგებარია ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი შეკითხვა და მძიმე შეკითხვა აი იმ გუნდთან შეხვედრაზე რაღაც პირველ შეკითხვას თქვენსაც დაუბრუნდით თუ მეორეს სწორედ ეს იყო ჩემთვის ყველაზე მძიმე და რაც მთავარია თქვა კვირიკაშვილის გადადგომა ამ ხალხს ვერ გამდიდრებს ხო ვინც სიღარიბეს ზღვარს მიღმა და მათი მდგომარეობის ხალხის ამ ნაწილზე ჩვენ ძალიან ბევრ ზრუნავ და გვინდა წლის ბოლომდე ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის თავრობა და თვითონ ბახტაძის მეთაურობით რამდენიმე ვარიანტს და ვარიაციებს იხილავს
მე ძალიან ვაქტიურობ იმაში, რომ როგორმე საზოგადოების ეს ნაწილი ამ ზღვრიდან გამოვიყვანოთ და უარესი ფორმა უკეთესობისკენ შევცვალოთ და გვინდა ეს მოვახერხოთ წლის ბოლომდე მოვახერხოთ, აი ესა გვაქვს სამიზნეთ და ძალიან ვცდილობთ. მე ვფიქრობ, რომ მოვახერხებთ და შევძლებთ ამას და უახლოეს დროში ალბათ მაგაზე გუნდი მუშაობს და უფრო დაწვრილებით საზოგადოება ამაზე გაიგებს.